아니 뮤초 와루와루 아이가 뮤초 아이가 뮤초 რუსთავის საკრებულო სხდომათა დარბაზში ნაციონალური მოძრაობა არც დღეს შეუშვეს. ამ სივრცის სამუშაო შეხვედრისათვის გამოყენებაზე უარი კიდევ ერთხელ პარტიის ლიდერებთან აპარატის უფროსმა გააჟღერა, რასაც ქალაქის სათათბიროს შენობაში ხმაური მოჰყვა. იყო ფიზიკური დაპირისპირების რეალური საფრთხე. რამდენიმე კვირაა ნაციონალური მოძრაობა საკრებულოში ადეკვატურ სამუშაო სივრცეს ითხოვს, მათ შორის საკრებულოს სხდომათა დარბაზის გახსნას სამუშაო შეხვედრებისთვის. სათათბიროს აპარატის ხელმძღვანელის არგუმენტია, რომ პარტიისთვის ამ სივრცის დათმობა საკრებულოს თავმჯდომარის გადასაწყვეტია. საკრებულოს კი ხელმძღვანელი ამ დრომდე არ ჰყავს. ჩაკეტილი გაქვს, კარები გაქვს, ჩაკეტილი და სამუშაო მითვისებული გაქვს, ძელი გარემო, რას ვერ ამტკიცებ. ადექი და სამუშაო გარემო შეგვიქმენი, აბრძანე. სამუშაო პირობები მიეცი. მოანახე, სადაც შეიძლება 15 და 20 ადამიანი. საკრებულოს შენობაში, სადაც შეიძლება 16 ადამიანი შეიკრიბოს, დაждდეს და იმუშაოს. ქართული ოცნების მხრიდან ნაციონალური მოძრაობისათვის ხელოვნური ბარიერების შექმნაზე საუბრობენ სხვა ოპოზიციური პარტიებიც. ისინი დღეს საკრებულოს შენობასთან შეიკრიბნენ და ოცნების ლიდერებს მოუწოდეს პოლიტიკურ ამბიციებზე წინ ქალაქის ინტერესები დააყენონ. მოუწოდებთ შესამმის პასუხისგებელ პირებს, რომ ძროულად უზრუნველყონ ამ ხალხის თავისუფლების მოსილების განხორციელების საშუალება, ვინაიდან ქალაქში არსებობს უამრავი პრობლემები, რომელიც არის ძროულად გადასაჭრელი. დაკეტეს ყველა კარი, ყველა სამუშაო ოთახის კარი ფაქტობრივად არის დაკეტილი და საკრებულოს აპარატის უფროსმა განაცხადა, რომ 16 მა ადამიანმა უნდა იმუშაოს 7 კვადრატულ მეტრ ოთახში. ყოველგვარი პირობების დაუცველა. მაური იყო წალენჯიხის საკრებულოში, სადაც რუსთავის მსგავსად სათათბიროს ხელმძღვანელს ვერ ირჩევენ. აქაც გასაღები გიორგი გახარიას გუნდის ხელშია. პარტიამ საქართველოსთვის საკრებულოს წევრებს შესთავაზა თავმჯდომარის თანამდებობაზე მათივე პარტიის წარმომადგენლის მხარდაჭერის შემთხვევაში. სხვა თანამდებობები პროპორციულად გადანაწილებულიყო ქართულ ოცნებასა და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას შორის. მოცემული პარტიებიდან სამივე პარტიას უნდა ქონდეს მოადგილის პოზიცია, კომისიებიდან სამი კომისია ნაციონალური მოძრაობას, ორი ქართულ ოცნებას. რაც შემეძლო დაბალანსებულია და რა თქმა უნდა საკრებულო უნდა იყოს ოპოზიციურ ხერზე აწყობილი. იმისთანა სტრუქტურა წარმოადგენა გახარიას პარტია, რომელიც ყოველდღე მიუღებელია. ჩვენ ვართ ჩხოროწყუს მოდელზე ორიენტირებული. ჩხოროწყუს მოდელის გულისაც ყველა ოპოზიციური პარტიის გაერთიანება. თვითონ თანამდებობები უნდათ ვერ იყოფენ, გაიყონ თანამდებობა, როგორ გეუბნებიან უმრავლესობაში ვართო? თქვენი მოთხოვნა რა არის? თქვენ ასეთი ჩვენ გასავლით ბიუჯეტის ხარჯვას, როგორ უნდა აღხმარებით ჩალენჯიკელების სასიკეთოდ ყველაფერს გავაკეთეთ? ამ ადამიანებმა რამე გააკეთონ? წალენჯიხის და რუსთავის ახალი მოწვევის საკრებულოები ქვეყნის მასშტაბით იმ 6 საკრებულოს შორისაა, რომლებშიც მართულ პარტიას უმრავლესობა არ აქვს. რიგ შემთხვევაში პროცესში ეგრეთ წოდებული ოქროს ხმები გახარიას გუნდს აქვს, თუმცა მათთან მოლაპარაკებები ამ დრომდე კონკრეტული შედეგით ვერ დასრულდა.